მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, ეს სილამაზე ტარო, წლის ბორბალი, ასეთ თემაზე. როგორ დგანან თქვენი კეთილი სურვილები თქვენს გვერდით და რამდენად კეთილი სურვილები არიან ეს პიროვნებები? რამდენად ერთგულები არიან ეს პიროვნებები, ეს ადამიანები თქვენს მიმართ და თქვენი ჩანაფიქრის მიმართ? რამდენად პატივსემენ თქვენს ჩანაფიქრს, თქვენს არჩევანს? Ნახოთ ერთი შევეკითხოთ, წალქვეშა დინებებიც ნახოთ, რამდენი შურიანი ადამიანია თქვენს გვერდით და რამდენი კეთილი. Ნახოთ, რომელი უფრო ჭარბობს. Ჩვენ ვიმყოფებით ენერგიების ზღვაში, ჩემოკარგებო, ჩვენ სირგული არის როგორც ნეგატიური, ასევე პოზიტიური ენერგიები. Ეს ენერგიები ტრიალებს ადამიანების სახით, ნივთების სახით, საცხოვრებელის სახით, სადაც ვართ გარემოში, ჩვენს გარემოში, ინფორმაციის საშუალებით და ასე შემდეგ. Ნახოთ, აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვისაც სურს რომ გაერკვეს თუ რა ტიპის, რა ხასიათის ადამიანები ტრიალებენ თქვენს ირგვლივ. Თქვენ ეხლა როგორ ჩანხართ? Ნახოთ, თქვენ ეხლა ორ-ორი არკანით, სამ-სამი კარტით ნახოთ, აბა, კარტი და არკანი ერთი და ეგევე არკანი ტაროში, კარტი ქართში. Ნახოთ, თქვენი ემოციები ჩანს პირად საკითხებთან დაკავშირებით. Პირად საკითხებთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, ეს ან შეიძლება პირადი საკითხები იყოს, ან უბრალოდ კონკრეტული საკითხის მიმართ რაღაცა სისუსტეზე, ჩვენ დამოკიდებულებას. Დამოკიდებული ხართ თქვენ იმ სიტუაციაზე, რა სიტუაციაზედაც არის ახლა საუბარი. Ეს შეიძლება იყოს პირადი საკითხები, შეიძლება იყოს ფინანსური საკითხები. Და ნუ რაღაცა რაც თქვენ გაქვთ ახლა აკვიატებული, ასე ვთქვათ, აი ჩამჯდარი გონებაში. Და სულ ამ საკითხის ირგვლივ ფიქრობთ და ნერვიულობთ. Აი ნახეთ, თქვენი ფიქრი და თქვენი ნერვიულობა. Აბა ერთი ვნახოთ ოშოძენ ტარო რა სიტყვის. ოშოძენ ტარო როგორ ხედავს ამ სიტუაციას? Ოშოძენ ტარო როგორ ხედავს ამ სიტუაციას? თქვენ ჩანხართ აქ როგორც ხედავთ ოშოძენ ტარო როგორც უდანაშაულო სუფთასულის ადამიანი, რომელსაც სურს რომ განთავისუფდეს აი ამ რაღაცა ფიქრებისგან, ძალიან ისეთი მწველი, ძალიან ისეთი დამღრელი ფიქრებისგან. Და ეს არის რა იცით, ეს ფიქრები? ეს ფიქრები არის ერთგვარი ტვირთი, რომელიც ემსახურება თქვენს ბედნიერებას. თქვენს ბედნიერებაზეა საუბარი. Თქვენ რომელსაც გსურთ რომ იყოთ ბედნიერი კონკრეტულ სიტუაციაში, შეიძლება ის იყოს კონკრეტული პიროვნება, ან შეიძლება იყოს რაღაცა სიტუაცია, არ ვიცი რა არის, ალბათ უფრო კონკრეტული პიროვნება. Ეს არის პარტნიორული ურთიერთობა და საუბარი არის აქ სამკუთხედზედაც თქვენ წარმოიდგინეთ, სამკუთხედიც არის. თქვენი ნერვიულობაც აქედან არის გამომდინარე, რომ სამკუთხედი მესამე პიროვნებაა ჩართული ამ ურთიერთობაში. Მესამე კი ყოველთვის ზედმეტია. Აბა ვნახოთ. მესამე პიროვნება, რომელიც არის ჩართული ამ ურთიერთობაში. ნახოთ მესამე პიროვნება. მესამე პიროვნებასთან დაკავშირებით, სხვადასხვა სამყარო ამ ყველაფერს აგვირდება, ამ ყველაფერს ხედავს და ნახოთ თქვენი მფარველობა. Თქვენი მფარველობა ამ სიტუაციაში არის ძალიან დიდი მფარველობა თქვენთვის, სხვადასხვა ეს ურთიერთობა მოიაზრება თქვენთვის როგორც ბედი, იცით, როგორც ბედი და საინტერესოა, ძალიან საინტერესოა სხვადასხვა საკურთხეველიც კი ჩანს. Კარგით, სანამ აქამდე მივალთ, ესე იგი არის შანსი, რომ ეს ურთიერთობა, ასე ვთქვათ, გადაიქცეს თქვენს სერიოზულ ურთიერთობად, დაოჯახების წინა პერიოდად, ასე ვთქვათ. Აბა ნახოთ, კონკრეტული პიროვნება ან კონკრეტული სიტუაცია როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში? კონკრეტული პიროვნება ან კონკრეტული სიტუაცია როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში? პიროვნება, რომელიც ჯერ ფიქრობს ამ სიტუაციაში დარჩეს, გააგრძელოს ეს სიტუაცია და გაასერიოზულოს ეს სიტუაცია თუ გავიდეს, მაგრამ უფრო ვფიქრობ, რომ დარჩენაზე ფიქრობს. ნახეთ, აი დარჩენას ფიქრობს. გზა, წარმატება, დიდი სიხარული ჩანს. აბა თქვენი სურვილი, რომ ეს პიროვნება დარჩეს თქვენთან. თქვენი სურვილი, რომ ეს პიროვნება დარჩეს თქვენთან.
მოკლედ დიდი გარდამავალი პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. თქვენი სურვილი რა თქმა უნდა არის და ამაზე ფიქრობთ, გეფიქრებათ დღე და ღამე, იმიტომ რომ თქვენი ბედი წყდება, ასე ვთქვათ, ადამიანი ერთხელ იბადება, ერთხელ ბედნიერდება და ერთხელ კვდება, ხო? Და ესე იგი, აქ ჩანს თქვენი ასე ვთქვათ, გარდამავალი პერიოდი, დიდი ტრანსფორმაცია, რომელსაც ძალიან კარგად აცნობიერებთ. თქვენ ახლა გაქვთ ძალიან ისეთი სიტუაცია მატერიალურ საკითხებში, ძალიან ისეთი კარგი პროექტები, კარგი შემოთავაზებები და აბა ვნახოთ კიდევ. კარგი შემოთავაზებები და სხვადასხვაშორის ჩართულები არიან ამ პროექტში ადამიანები, რომლებიც თქვენთან ერთად ძალიან კარგ შედეგს დადებენ. ესე იგი, საუბარია ერთდროულად როგორც კარიერულ წარმატებაზე, ასევე თქვენს პირად საკითხებზე. აი ნახეთ 21 არკანი, თქვენი გამარჯვება, თქვენი მიღწევა წარმატებას აღწევთ, გამარჯვებას აღწევთ. ესე იგი, ჩვენ რაზე ვსაუბრობთ, როგორი ადამიანები ტრიალებენ თქვენს ირგვლივ წყალქვეშა დინებები, რამდენად კეთილმოსურნე ადამიანები არიან, ან რამდენად მოშორნე ადამიანები არიან. ვნახოთ, აბა ახლა დავა კონკრეტოთ ეს საკითხი თქვენს გვერდით, როგორი ადამიანები ტრიალებენ. აი აქეთკენ იყოს პოზიტიური ხალხი და ვნახოთ, რამდენად პოზიტიური ხალხია. Da, aket kene iqos egre tsodebuli negativuri khalkhi. Da shuashi iqos tsqalkhvesha dinebebi, ai ak. Tsqalkhvesha dinebebi es nishnavs ai am bedinerebis gzaze, romel gzaze da gakhart, kheli shemshreli faktorebi ramdenat aris. Seriozulat. Nakhot ketilis tsurveli adamianebi. კეთილის მსურველი ადამიანები, ასე ვთქვათ, კეთილის მსურველი ადამიანებიდან ერთი არის მხოლოდ კეთილის მსურველი. დანარჩენები არიან, ერთი არის ორგული, აი ხუთიანი სხმლები ამოვიდა და ერთიც არის პირდაპირ მნიშვნელობით, როგორ გითხრათ, აი უარყოფითი, ძალიან ისეთი ნეგატიური განზრახვის მატარებელი ადამიანი. ანუ ესე იგი, აი ამ სამი არკანიდან, სამი პიროვნებიდან ერთია მხოლოდ სუფთასულის, დანარჩენი ორი არის მოშურნე და ნეგატივი. ეხლა ვნახოთ აქეთკენ ნეგატიური ადამიანები ნეგატიურ ადამიანებში. Negativul ადამიანებში, სადაც მოვიაზრებდი negativul ადამიანებს, უფრო მეტი პოზიტივი ამოვიდა. Აქედან ერთი ადამიანი, რომელიც ამჯობინებს თქვენგან გასვლას, იმიტომ რომ ვეღარ უძლებს თქვენს სიკეთებს და თქვენს წარმატებას და საერთოდ მოშორნე ადამიანია. Და მე ვფიქრობ, რომ ამ პიროვნებას ან თქვენ უშვებთ, ან თვითონ გადის თქვენი ურთიერთობიდან. Კიდევ აქ ჩანს კიდევ ორიანის მონეტები. ძალიან ისეთი მეგობრული, ძალიან კარგი ურთიერთობა გაქვთ ერთ ადამიანთან და მე-14 არკანი. მე-14 არკანი, ეს არის ზომიერება, ეს არის რო ვიტყვან სტაგნაციის ნაირი რაღაცა, ნელი განვითარება სიტუაციის. Პიროვნება ან პიროვნებების ჯგუფი, რომლებიც აი ისე რა, ისე ძალიან ისე მსუბუქად ინტერესდებიან თქვენი ბედით. აი ერთი პიროვნება მაგალითად ასეთია, გისმენთ და ვითომ თქვენთან არის და საერთოდ არც აინტერესებს რაღაც, აი ისე ძალიან გულგრილი, იმიტომ რომ მას აქვს თავისი პრობლემები. ეხლა ვნახოთ აქ წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინებებში რეები ჩანს. წყალქვეშა დინებები ჩანს ფრიად კარგი. ჩვენ რო წყალქვეშა დინებებს ვეძახით მართლაც მოშურნე ადამიანები და მართლა რო ძირს უთხრის ყველაფერს, სულაც არ არის აქ ასეთი. წყალქვეშა დინებებში ჩანს პირიქით თქვენი ზეიმი, თქვენი გამარჯვება, თქვენი მშვიდობიანი და ძალიან ისეთი ემოციური სილაღე, აგრეთვე ჩანს ორიანის კვერთხები, ჩანაფიქრის მიღწევა და კიდევ არის აქ ესეთი ინფორმაცია, რომ იმის მაგეროთ, რომ თქვენ თამამად თგავდით ნაბიჯებს, არ იყოს წარსულზე და გეფიქრებათ, რაც აფრკოლებს თქვენს წარმატებულ ნაბიჯებს. მაგრამ არა უშავს, აქ ისეთი კარტი ამოვიდა, ნახეთ, სამყაროს შეწევნა, სამყაროს დახმარება, რომ ეს აინეიტრალებს ამ წინა, ამ ორიანის კვერთხების ინფორმაციას, სამყარო დგას თქვენს გვერდით და შეიძლება თქოს, როგორც შემომქმედი, აი ესე ძერწავს თქვენს მომავალს
Abov nahot ehlat tkveni survili rom qelaperi igos kargat. Rogori scenaristi khart tkveni tskhovrebis nahot. Scenaristi, scenaristi mainzamains kargi scenaristi arakhat tkven. Tumtsa tviton bunebrivat modis tkvenken iseti ragatsa, rom ai gansatsdeli განსაცდელი გაგიყვანთ თქვენს ორ გზაზე. გესმით, განსაცდელი გაგიყვანთ ორ გზაზე. აი ეს დაიმახსოვროთ, თორე ისე თქვენ პერსპექტივამ შეიძლება ისე ჩაგიაროს გვერდი, თუ თქვენ ვერ შეამჩნიოთ და არც გამოიყენოთ აი ეს პერსპექტივა, ეს შანსი. იმდენად სუფთასულის ადამიანი ხართ, იმდენად უეშმაკო ადამიანი ხართ. Ზოგი მაგალითად ისეთი გაქნილია და ისეთი უნარები აქვს, რომ ჰაერში იჭერს აი ესე სხვისას და საკუთარ წარმატებებსაც. გესმით, აი რაღაც აი ესეთი მტაცებლები, მაგრამ თქვენ ცხვირწინ რო გაგიაროთ პერსპექტივამ, იმასაც ვერ შეამჩნევთ. Ნუ აი ესეთი ადამიანი ხართ თქვენ. მაგრამ სამყარო თქვენს გვერდით დგას, ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. მთავრდება რაღაცა მძიმე პერიოდი თქვენ ცხოვრებაში და იწყება ფრიად კარგი, რაც ძალიან გაგახარებთ ახლო მომავალში. Აბა ვნახოთ კიდევ ერთი ორი არკანი წამოვიღოთ და დავასრულოთ. Ქენს პარტნიორი, პარტნიორი ჩანს, აქ ეს პარტნიორია. აქ ჩანს, ესე იგი, ხმლების სიტუაცია ეწინააღმდეგება. Აი, ნახეთ, თქვენ როგორც ეტყობა საუბარი გიყვართ თქვენ საკუთარ საქმიანობაზე, თქვენს მეგობრებში, მეგობრებს უყვართ ხოლმე თავის მოყრა ესე და რომ ლაპარაკობენ თავის თავზე, სხვებზე, ყველას ჭორავენ ის ესა. აი, თქვენ ასეთ სიტუაციაში გიყვართ ხოლმე საუბარი თქვენს საქმიანობაზე. Სწორედ აი ეს არის მიზეზი ამისი, რომ წარმოიშობა ენერგიების ბლოკი, რომელიც დაადებს და რომელიც შეაკავებს თქვენს წარმატებას. Მაგრამ რაც უნდა მოხდეს, ის მაინც მოხდება. თქვენს გვერდით ტარო ხედავს აი ასეთ პიროვნებას, რომელიც შემოდის თქვენს ცხოვრებაში. ეს არის მონეტების მეფე, ეს არის გაწონასწორებული სერიოზული ადამიანი, სერიოზული განზრახვით თქვენს მიმართ. Ძალიან კარგი. მეორე არკანი წამოვიდა ასეთივე, რომელიც ადასტურებს აი ამ ინფორმაციას. თქვენ გელოდებათ და არა მარტო თქვენ იქნებით, თქვენს გვერდით დგას პიროვნება და სურვილის ასრულება. აბა ეხლა გაიხსენეთ, რა ჩაიფიქრეთ ასეთი, აი სურვილის ასრულება ჩანს ახლო მომავალში. აი ესე. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. Იწერთ არ ტაროს არხს, გამოწერილი გაქვთ და ასე შემდეგ. Მოკლედ, შემოკარგებო თითოეულ თქვენს დალაიქებას, მოწონებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩემთვის, როგორც ამოტივაციო თქვენთვის, როგორც აი ესე მადლიერების გამოხატვა. მადლიერების გამოხატვა ეს არა მარტო ტაროს მიმართ, არამედ საერთოდ უნდა დაიმკვიდროთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მადლიერების გამოხატულება უნდა იცოდეთ, ჩვევაში უნდა გადაგექცეთ, რომ ყველაფრისთვის ადამიანებს ვუთხრათ მადლობა, რა სიკეთესაც გაგვიკეთებენ და სიკეთესაც თუ არ გაგვიკეთებენ, იმისთვისაც მადლობა, იმიტომ რომ ასეთნაირად ჩვენ როიტყვენ, იცით რა არის იწრთობა ჩვენი სული. მიმტევებლები უნდა ვიყოთ, მომთბენები უნდა ვიყოთ. ჩვენ ასეთნაირად მივიღებთ სამყაროდან ბონუსებს, ხოლო მას გადაიხდება სამაგიერო და ეს უკვე ჩვენი საქმე არ არის. ოღონდაც ჩვენ გადავუხდით ნურავის სამაგიეროს. Მოკლედ ასე, ჩემო მეგობრებო, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გარშა, შეგიძლიათ დაამირეკოთ, დამიმესიჯოთ 5-9-9-577-3-3, ვიმეორებ 5-9-9-577-3-3, დაამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დავნიშნავთ დროს და თქვენ დასვათ შეკითხოს. Აი, როგორც მე მიყურებთ, აი ასეთი ფორმატით მოხდება ონლაინში დაროს გაშლა მე და თქვენ შორის. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.